დაბა გაზრეთში რამდენიმე კვირა ხიდის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. დღეს სამუშაოები RMG-ის წარმოების დირექტორმა მოინახულა და ადგილზე გაეცნო კომპანიის დაკვეთით მიმდინარე პროექტს. აღნიშნული ხიდი არის ერთადერთი საშუალება, რომელიც უკავშირდება როგორც დაბა გაზრეთს, ასევე კომპანია RMG-ს. აქედან გამომდინარე სამუშაოები დაიწყო სამი კვირის უკან და პროექტის მიხედვით უნდა დამთავრებული იყოს სადღაც თებერვლის ბოლოს. როგორც კონტრაქტორი გვეუბნება, დაამთავრებს დაახლოებით დეკემბრის ბოლოს, რაც ნამდვილად მისასალმებელია და როგორც დაფას ასევე კომპანიას ექნება სრულიად ახალი რეაბილიტირებული ხიდი. ტერიტორიაზე მუშაობს მძიმე ტექნიკა, იგება რკინა-ბეტონის საფარი. შეიცვალა დაზიანებული საყრდენები, მოხდა დამცავი ჯებირების გაკეთება. ფეხით მოსიარულეთათვის მოეწყობა ტროტუარი, დამონტაჟდება განათების ბოძები. RMG Gold-ის დაკვეთით მოხდა ხიდის გადასასვლელის რეაბილიტაციო სამუშაოები. ხიდი იყო საშინაო დავარი მდგომარეობაში, არ გააჩნდა მასთან ერთად ფეხით მოსიარულეთა გადასასვლელის ტროტუარები, რაც ხიდის რეაბილიტაციის შემდეგ მოხდება ამ ტროტუარების გაკეთება. დაახლოებით დეკემბრის ბოლოსთვის ფიქრობთ, რომ მოვრჩებით ამ სამუშაოებს. ხიდის გადასასვლელის მზიდუნარიანობა გაიზრდება წონის თვალსაზრისით. და მოხდება ასევე განათებების დაყენება, მოაჯირები განახლდება და გვექნება საკმაოდ კარგი გადასასვლელი ხიდი. სახალხო დაბის მოსახლეობას ახალი რეაბილიტირებული ხიდის სარგებლობა უკვე შეეძლება. პარალელურ რეჟიმში მოხდება ცენტრალური მაგისტრალიდან გაზრეთის მიმართულებით მიმავალი 2 კილომეტრამდე გზის რეაბილიტაცია.